საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩვენი გაკვეთილის თემა მოლეკულათა ურთიერთქმედება. წინა გაკვეთილებში ჩვენ განვიხილეთ ნივთიერების აგებულება და მივედით იქამდე, რომ ნივთიერება შედგება მოლეკულებისგან და ატომებისაგან. ეს მოლეკულები და ატომები შემდეგ ჩვენ გავარკვიოთ, რომ მოძრაობენ. ანუ ნივთიერების შემადგენელი მოლეკულები და ატომები არიან განუწყვეტელ მოძრაობაში. და ისიც ნახეთ, რომ ტემპერატურის გაზრდით ეს მოძრაობა იზრდებოდა. მოდით გავარკვიოთ ახლა მათ შორის ურთიერთქმედება. როგორი სახის ურთიერთქმედება აქვთ მოლეკულებს და ატომებს, რომლისგანაც შედგება ნებისმიერი ნივთიერება. ამისათვის გავაკეთოთ აი ესეთი მარტივიც და ჩავატაროთ. ავიღოთ აი ცარცის ნატეხი, რომელსაც ჩვენ ხშირად ხმარობთ გავკეთისზე და გადავტეხოთ და ვეცადოთ მის გადატეხვას. როგორც აღმოჩნდება, მისი გადატეხვა არც ისე ადვილია. რაღაცა გარკვეული ძალის ხმება დაგჭირდება იმისათვის, რომ მის გადავტეხოთ. Ну, саболот მოвахერხებთ ამას და გადაწყდება царцы. მაგრამ ახლა მოდით ვეცადოთ დავაბრუნოთ ეს царцы თავის საწყის მდგომარეობაში. ანუ ისე მივუერთოთ ერთმანეთს. აი მე როგორც არ უნდა ვეცადო ახლა ამ царцის შეერთებას, саболот ამას ვერ მოвахერხებ. რატომ ხდება ასე? სხვა მაგალითები შეგვიძლიათ განვიხილოთ. მაგალითად, სულ სხვა სახის, რომ ავიღოთ რაიმე ჭურჭელი და ზედ დავასხათ წყალი, აი მაგალითად მინის ფირფიტა რომ ავიღოთ რაიმე თხელი, აღმოჩნდება, რომ ეს წყალი შეიძლება ზედ წვეთებად მოგროვდეს. იგივე შეგვიმჩნევია მაგალითად დილას თუ გვინახია ცვარი ან ნამი ბალახებზე, ან ბალახის მცენარის ფოთლებზე. ხშირად ის არის ასე ბურთულების სახით მოგროვილი, შეგვიძლია დაგიხატოთ კიდეც. ეს ფოთოლზე არის აი ასეთი ბურთულების სახით მოგროვილი ეს წყლის წვეთები. აი ამ ფაქტს და ამ ცარცის გადატეხვას აქვს საერთო ერთი და იგივე მიზეზია ამ ორ მოვლენას. სხვა მოვლენები შეგვიძლია განვიხილოთ, რომლებიც იგივე მიზეზით იქნება გამოწვეული ან განპირობებული. ანუ რასთან აგვაქვს ახლა ჩვენ აქ საქმე? ჩვენ ვიცით, რომ ეს ცარცი შედგება მოლეკულებისგან. ჩვენ როდესაც მას გადავტეხავთ, ამ მოლეკულებს დავაშორებთ ერთმანეთს. ეს გადატეხვა რადგანაც გაგვიჭირდა, აქედან შეგვიძლია დავასკვნოთ ჩვენ, რომ ამ მოლეკულებს შორის არსებობს რაღაცა ურთიერთქმედება. და ცარცის გადატეხვის დროს ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ურთიერთქმედება დავძლიოთ. ანუ რეალურად ცარცის მოლეკულები ერთმანეთს იზიდავენ. ჩვენ როდესაც ვიწყებთ გადატეხვას, ამ მოლეკულებს ვაშორებთ ერთმანეთისაგან. ამ დაშორების დროს ჩვენ უნდა დავძლიოთ მათ შორის მიზიდულობა, რომელიც არსებობს აი ამ ნივთიერების მოლეკულებს შორის. და ახლა იმის შემდეგ, როდესაც ამ ურთიერთქმედებას, ანუ ამ მიზიდულობას ჩვენ დავძლებთ, ამის შემდეგ ჩვენ ვცდილობდით, აი მე ვცდილობდი, რომ ეს ცარცი ისე მიმედო თავის გადატეხილი ზედაპირები ხელახლა შემეერთებინა, მაგრამ ვერ ვახერხებთ ამას. რატომ? აღმოჩნდა, რომ ეს ურთიერთქმედება იჩენს თავს, ანუ ეს მიზიდულობა იჩენს თავს ძალიან მცირე მანძილებზე. ანუ დაახლოებით იმ მანძილებზე, რა ზომისაც არის თვითონ მოლეკულა. თუ ამ მანძილებს ჩვენ გადავლახავთ, ანუ დავაშორეთ მოლეკულებს მის ზომაზე მეტ მანძილებზე, ეს მიზიდულობა იმდენად სუსტდება, რომ თითქმის ხრება. ამიტომ ჩვენ ნივთიერება რომ აღვადგინოთ, საჭირო არის რომ აღვადგინოთ ეს მიზიდულობა, რომელიც ამ ნივთიერების მოლეკულებს შორის არსებობს, რომ ნივთიერება თავისთავად აი ამ ცარცმა შეძლოს თვითონ თავისთავის დაჭერა, ანუ ამ ნატეხებმა ერთმანეთი დაიჭირონ. მაგრამ ამისათვის საჭიროა, რომ ეს მოლეკულები დაახლოებით მათი ზომის ტოლ მანძილზე მიუახლოოთ, მაგრამ ამის გაკეთება ძალიან ძნელია, რადგან ამ ცარცის ზედაპირები საკმაოდ უსწორმასწოროა და ძალიან დიდი ძალა არის საჭირო, რომ ეს უსწორმასწორობები ერთმანეთში ჩავსვათ, ზუსტად დავამთხიოთ ერთმანეთს. ანუ მიზიდულობა, როდესაც გვინდა აღვადგინოთ ამ ნივთიერების შემადგენელი მოლეკულებს შორის მიზიდულობა, საჭირო არის, რომ ისინი მიუახლოოთ ერთმანეთს მოლეკულის ზომის ტოლ მანძილზე, ანუ მოლეკულების შორის რა ზომაც არის დაახლოებით იმ მანძილზე მიუახლოოთ.
რაც საკმაოდ ძნელი არის. ამისათვის შეიძლება მოიქცეთ ჩვენ სხვანაირად. Ცარცის ზედაპირები გავაპრიალოთ ორივე მხარეს ძალიან, ანუ იმდენად, რომ როდესაც ერთმანეთს მივახლოვებთ, ან მივადებთ, ხო, ეს უსწორმასწორობები გაქრეს, აღარ იყოს. Ამ შემთხვევაში შეიძლება ამ დაახლოების შემდეგ მოლეკულებს შორის მიზიდულობა, ანუ მოლეკულებს შორის მანძილი იმდენად შევამციროთ, რომ ეს მიზიდულობა უკვე საგრძნობი გახდეს. Ამ შემთხვევაში ფაქტიურად ჩვენ აღვადგენთ მის პირვანდელ მდგომარეობას, ანუ ამ დამტრეულ ცარცს ისევ შევაერთებთ ერთმანეთთან. ასე იქცევიან, როდესაც მაგალითად უნდათ შედარებით რბილი, აი პლასტელინის მაგალითი რომ ავიღოთ, პლასტელინის ორი ნაჭერი რომ ავიღოთ, ერთმანეთს მივახლოთ, პლასტელინი თავისი სირბილის გამო მთელ ზედაპირებს, რომელიც ორ პლასტელინის ნაჭერ შორის იქნება, ხო, ამოავსებს, ანუ მოლეკულები აქ საგრძნობლად დაუახლოვდებიან ერთმანეთს და ამიტომ არის პლასტელინის მიწებება ხელახლა შედარებით ადვილი, ვიდრე ცარცის მაგალითი ქონდა. იგივე მოვლენასთან აქვს საქმე, როდესაც მაგალითად შედუღებას აკეთებენ, ლითონების შედუღებას. ამ დროს ლითონებს ადნობენ, ანუ იმ ზედაპირებს, რომლებიც უნდა შეუერთეს ერთმანეთს, ადნობენ. და ამ დადნობის შემდეგ ის იმდენად რბილდება, რომ ამ ლითონებს ერთმანეთს რომ მიუახლოვებენ, ეს რბილი ნაწილები ავსებენ ამ უსწორმასწორობებს და უახლოვდებიან ერთმანეთის ამ მოლეკულები ერთმანეთს ისეთ მანძილზე, რომ მათ შორის მიზიდულობა უკვე იჩენს თავს. და ეს მიზიდულობა შემდგომში იჭერს ამ ლითონს საკმაოდ ძლიერად, ანუ მათი დაშორება მერე უკვე ვეღარ ხერხდება. ეს მიზიდულობა, მიზიდულობის ძალა ამ შემთხვევაში ლითონებში საკმაოდ ძლიერია. სხვა ნივთიერებებში ის შედარებით ნაკლები, ანუ ზოგი ნივთიერების გადატეხვა ადვილი არის, ზოგი ნივთიერების ძნელი არის. შესაბამისად იმ ნივთიერების გატეხვა, რომელიც მოლეკულებს შორის მიზიდულობა დიდი არის, გაცილებით ძნელი არის, ნუ შედარებით სუსტი მიზიდულობის მქონე ნივთიერებასთან. იგივე მოვლენასთან აქვს საქმე, როდესაც ჩვენ მაგალითად წებოთი ვაწებებთ ნივთიერებებს. აი მარტივი მაგალითია, გავდეხეთ, ცარცი ვერ უახლოებთ ერთმანეთთან მის ზედაპირებს და ვერ აღვადგენთ მას. აქ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, ცარცი თუ არ იქნება სხვა ნივთიერების შემთხვევაში, წებო. რას აკეთებს წებო? წებო თხევადი არის, როგორც წესი, ან ისეთი მასალისაგან, რომ ადვილად ავსებ იმ ზედაპირის უსწორმასწორობებს, რომლის მიერთებაც გვინდა, და წებო ერთი მხრიდან იკრავს იმ ნივთიერებას, რომელსაც წავსებთ, მეორე მხრიდან მეორე ნივთიერებას, ანუ ორ ზედაპირს ერთმანეთთან აკავშირებს თავისი მიზიდულობის ძალის შედეგად. წებო იზიდავს, წებოს მოლეკულები იზიდავენ ერთი ზედაპირის მოლეკულებსაც და მეორე ზედაპირის მოლეკულებსაც. აქედან გამომდინარე ის ნივთიერება ფაქტიურად აღდგება, ანუ აღდგება ნივთიერებებს შორის მიზიდულობა. ესე იგი, ამ მაგალითების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ნივთიერების შემადგენელ მოლეკულებს შორის არსებობს მიზიდულობის ძალა და ამის მაგალითი უამრავია ცხოვრებაში. მაგრამ მოდი დავაკვირდეთ ახლა მეორე შემთხვევას. თქვა, დავიღოთ აი რეზინის ბილი ბურთი მათ, დავაჭირე ორივე მხრიდან ხელი მას, ის ოდნავ შეიღუნა ორივე მხრიდან. როგორც კი ხელს გაუშვებ, ის დაიბრუნებს თავის პირვანდელ ფორმას. ამ შემთხვევაში რასთან აგვაქვს საქმე? აქ ჩვენ მოლეკულებს არ ვაშორებთ ერთმანეთს, პირიქით უახლოებთ. აღმოჩნდა, რომ მოლეკულები დაშორების შემთხვევაში, მოლეკულების დაშორების შემთხვევაში აღიძვრება მიზიდულობის ძალა, ხოლო პირიქით თუ მოლეკულებს ვეცდებით, რომ დაუახლოვოთ ერთმანეთს, მაშინ ამ დროს მათ შორის აღიძვრება განზიდვის ძალა. ანუ ნივთიერება, როდესაც არის ჩვეულებრივ მდგომარეობაში, ამ დროს მისი მოლეკულები არიან, ასე ვთქვა, წონასწორო მდგომარეობაში. ის მიზიდვა და განზიდვა ერთმანეთს აწონასწორებს და არის თავისთვის შვიდად ნივთიერების მოლეკულები. როცა მოვინდომებთ მათ დაშორებას, ამ დროს მიზიდულობის ძალა, მიზიდულობა, რომელიც არსებობს მოლეკულებს შორის, წინაღუდგება ამ პროცესს და ცდილობს, რომ დააბრუნოს მოლეკულები ისევ თავის საწყის მდგომარეობაში. პირიქით, როდესაც ერთმანეთს დავაჭერთ, ამ ზედაპირებს დავაჭერთ ორივე მხრიდან, ამ დროს მოლეკულებს შორის მანძილს ვამცირებ. ამ დროს მათ შორის განზიდვის ძალა წარმოიქმნება, ანუ განზიდვა წარმოიქმნება, რომელიც ცდილობს, აი როგორც კი ხელს გაუშვებ, ის მოლეკულები ისევ თავის ზომაზე დადგნენ ერთმანეთისგან. ანუ ნივთიერებას შორის არსებობს მიზიდვაც და განზიდვაც.
ეს შეგვიძლია ესეთი თვალსაჩინო სახით აი ესე წარმოვადგინოთ. აი წარმოვიდგინოთ რაღაცა ზამბარა, რომლითაც გადაბმული არის ნივთიერების შემადგენელი მოლეკულები. ნებისმიერი ნივთიერების, თქვა იგივე ეს ცარცის მაგალითი, როდესაც ჰქონდა. ცარცის მოლეკულები ერთმანეთთან არიან, აი ესე სიმბოლურად წარმოვიდგინოთ ზამბარით დაკავშირებულები. როცა ჩვენ ვცდილობთ მოლეკულები დავაშოროთ ერთმანეთს, ხომ? ანუ გავტეხოთ ეს ცარცის ნაჭერი. ამ დროს აი ესე ვაშორებ ჩვენ მოლეკულებს და ეს ზამბარა ცდილობს პირიქით დააბრუნოს აწყვის მდგომარეობაში. ანუ აი ესეთი მსგავსი რაღაცა ძალა უნდა დავძლიოთ ჩვენ, რომ ეს მოლეკულები დავაშოროთ ერთმანეთს. იგივე არის თუ ამ ზამბარას ცდილობთ შევკუმშოთ პირიქით. ამ დროს ის ზამბარას ცდილობს დაიბრუნოს თავისი საწყისი მდგომარეობა, ანუ ცდილობს გაიშალოს. თუ არ არის თავიდანვე ბოლომდე ერთმანეთზე მისული ეს სპირალები. მაგრამ ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ სინამდვილეში ცვადე ზამბარებით არ არის მოლეკულები ერთმანეთზე გადაბმული. მათ შორის არსებობს რაღაც უხილავი ურთიერთქმედება, რომელსაც თვალით ჩვენ ვერ ხედავთ. ამ ურთიერთქმედების შედეგია ის, რომ ეს ცარცი მაგალითად ინარჩუნებს თავის ფორმას და თავისი დარიშლება ამ შემთხვევაში. ესე იგი, ჩვენ მოდით ესეთი ის გავაკეთოთ ახლა პატარა შეჯამება. ნივთიერება, რომელიც ნივთიერების აგებულების შესახებ ჩვენი ცოდნა უკვე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ რამდენიმე დებულების სახით. აი ეს დებულებები შემდეგი არის. პირველი, ჩვენ ვიცით, რომ ნივთიერება შედგება უმცირესი ნაწილაკებისაგან, რომელთაც დავარქვით ატომები და მოლეკულები. ატომები და მოლეკულები არის ნივთიერების შემადგენელი უმცირესი ნაწილაკები. ეს იყოს პირველი დებულება, რომელიც ჩვენ უკვე ვიცით. მეორე დებულება ამ ნივთიერების აგებულების შესახებ არის ის, რომ ნივთიერების შემადგენელი ატომები და მოლეკულები განუწყვეტლივ მოძრაობენ. ჩვენ გასოთ, ჩავატარეთ წინა გაკვეთილებზე ცდები, როდესაც ბროუნის მოძრაობას განვიხილავდი, დიფუზიას განვიხილავდი, ის ყველაფერი გვიჩვენებდა, რომ ნივთიერების შემადგენელი მოლეკულები და ატომები განუწყვეტლივ მოძრაობაში არიან. ეს არის მეორე დებულება, რომელიც შედეგი ამ ჩვენი მსჯელობისა და ფაქტებისა ნივთიერების აგებულების შესახებ. ხოლო მესამე დებულება, რომელსაც ამ გაკვეთილიდან გამოვიტანთ ჩვენ, რომლის საფუძველზეც ამ გაკვეთილის საფუძველზე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ, არის ის, რომ ნივთიერების შემადგენელი მოლეკულები ან ატომები ერთმანეთთან ურთიერთქმედებენ, ისინი იზიდავენ და განიზიდავენ კიდეც ერთმანეთს. ეს არის მესამე დებულება ნივთიერების აგებულების შესახებ. არის ცხოვრებაში და ხდება ჩვენ ხშირად ისეთი მოვლენები, რომლებიც ნათელი მაგალითი აი ამ სამი დებულების ისტორიისა. მაგალითად, შეგვიძლია ასეთი რაღაცა წარმოვიდგინოთ. აი ჭურჭელში, მინის ჭურჭელში რომ ჩავასხათ სითხე, მინის იქნება თუ შეიძლება მინის არ იყოს, ფაიფურის იყოს ან სხვა მასალით, შეგვიძლია დააკვირდეთ კიდეც, რომ ეს სითხე ზოგ შემთხვევაში აი ასეთ ფორმას იღებს ჭურჭლის ზედაპირზე. კედლებს როცა ეხება, ან შეიძლება აი ასეთი იყოს. ხედავთ განსხვავებას, კედელს აქ არ ეხება, უფრო სწორად ნაკლებად ეხება, აი ეს არის სითხე, ეს კი სითხე კიდე კედელზე, ანუ მის დონეზე მაღლა ადის ნაპირებთან, ჭურჭლის კედლებთან სითხე. რასთან აგვაქვს ეხლა აქ საქმე? რატო ხდება ან ასე, ან ისე, სხვადასხვა სითხის შემთხვევაში? სითხის მოლეკულებს შორის არსებობს მიზიდვის ძალა. ნუ განზიდვის ძალას თავისთავად. თუ სითხის მოლეკულებს შორის მიზიდვის ძალა ნაკლებია სითხის მოლეკულებსა და აი ამ ჭურჭლის კედლებს შორის მიზიდვის ძალაზე, მაშინ სითხე ჭურჭელში აი ასეთი ფორმას მიიღებს ზედაპირზე. ანუ სითხის მოლეკულებს ჭურჭელი უფრო მეტად იზიდავს, ვიდრე სითხე. ვიდრე სითხის მოლეკულები ერთმანეთს და იზღებულობს ასეთ ფორმას. თუ პირიქით სითხის მოლეკულები უფრო ძლიერად იზიდავენ ერთმანეთს, ვიდრე ჭურჭლის კედელი და სითხე, მაშინ იზღებულობს აი ასეთ ფორმას. ეს არის დასველების მოვლენა და აი აქ სითხის ზედაპირი, ჭურჭლის ზედაპირი, ნაპირები სველდება, ამ შემთხვევაში არ სველდება, იმიტომ რომ სითხის მოლეკულები უფრო ძლიერად იზიდავენ ერთმანეთს და აი ასეთ ფორმას ღებულობენ. მე არის ასეთი მოვლენა კიდე, კაპილარული მოვლენა ქვია მას. თუ წარმოვიდგენ ძალიან წვრილ მილებს, ძალიან წვრილი მილები რომ წარმოვიდგინოთ, თქვა იგივე მინისგან დამზადებული, ან სხეულს ჰქონდეს შიგნით ღარები, ძალიან წვრილი ღარები,
საკმაოდ მილიმეტრზე მცირე ზომისაც იყოს შეიძლება ის. აი ეს კაპილარები, ხო, თუ მას სითხეში ჩაუშვებთ, აი ესე უბრალოდ თავს ჩავაკოფიებთ. სითხე აყვება ზევით აი ამ კაპილარებს. რატო ხდება ესე? სითხის კედლები, ისა ჭურჭლის კედლები უკაცრავად იზიდავენ სითხეს და ისინი სითხეს იმაზე მეტად იზიდავენ, ვიდრე თვითონ სითხის მოლეკულები ერთმანეთს. ამიტომ ეს სითხე აი ამ ჭურჭლის კედელსა და სითხეშორის მიზიდულობის გამო ნენელა აყვება ამ ჭურჭლის კედელს და რაღაცა სიმაღლეზე ავაკიდეთ შიგნით. აი ეს კაპილარული მოვლენაც არის ამ ურთიერთქმედების, მოლეკულათა ურთიერთქმედების არსებობის შედეგი. ანუ სითხის მოლეკულებს ჭურჭლის აი ამ კაპილარის კედლები უფრო მეტად იზიდავენ, ვიდრე თვითონ სითხის მოლეკულები იზიდავენ ერთმანეთს. და ამის გამო სითხე შედის ამ კაპილარულ მილში. ეს ეს შემთხვევა, ეს მოვლენები ბუნებაში ძალიან ხშირად ხდება, მაგალითად აი სითხეს, აი ბამბა რომ ჩაუშვათ, თავი დაუსველოთ სითხეში, წყალში, ხო? ბამბა მის შეიძლება მთელი წყალი ისე შეისტროს, მთლიანად დასველდეს, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ბამბის ნაწილი ჩავდეთ ჩვენ სითხეში. კაპილარული მოვლენების გამო ეს მთელი ბამბა ამ დროს შეიძლება დასველდეს. იგივე შემთხვევა არის მაგალითად მცენარეები ნიადაგიდან სითხეს როდესაც ისრუტავენ, ისრუტავენ აი ამ კაპილარული მოვლენების გამო. ანუ ეს კაპილარული მოვლენა არის მოლეკულებს შორის ურთიერთქმედების შედეგი. აი ესეთი მაგალითი შეიძლება გავიხსენოთ, მაგალითად მცენარეები, მწერები ზაფხულში მიგიქცევიათ, შეიძლება ვერცხლადღება, სითხის ზედაპირზე შეიძლება ტბა იყოს ან პატარა გუბე იყოს, ზემოდან დადიან სითხეზე, უპრობლემოდ არ იძირებიან შიგნით. რატო არის ეს? აი ესეც სითხის მოლეკულების მიზიდულობასთანაა დაკავშირებული. ფაქტიურად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ სითხეს მოლეკულებს ან თავისი მიზიდულობის გამო ზედაპირზე აქვს რაღაცა გადაკრულივით. ეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რეალურად მასე არ არის. ანუ სითხის მოლეკულების მიზიდულობას ის წერები ვერძლებენ და დადიან მის ზედაპირზე. ანუ ეს ფაქტიც გვიდასტურებს მოლეკულათა შორის ურთიერთქმედების არსებობას. ამრიგად ამ გაკვეთილით ჩვენ ფაქტიურად თავი მოუყარეთ იმ სამ დებულებას, რომელიც წინა გაკვეთილებში დავიწყეთ, რომელთა შესწავლაც, ანუ ის, რომ ნივთიერება, ნებისმიერი ნივთიერება შედგება მოლეკულებისგან და ატომებისაგან. მეორე დებულება არის ის, რომ ეს მოლეკულები და ატომები განუწყვეტლივ მოძრაობაში იმყოფებიან და ამ გაკვეთილის შედეგი არის მესამე დებულება, ანუ ის, რომ ეს მოლეკულები და ატომები განუწყვეტლივ უკაცრავად ერთმანეთთან ურთიერთქმედებენ, მიიზიდავენ და განიზიდავენ ერთმანეთს. ეს არის ყველაფერი ნივთიერების აგებულების შესახებ. გმადლობთ ყურადღებისათვის.